რამდენიმე დღის წინ რუსთავი 2-ის ერთ-ერთმა წამყვანმა დავით კაკულიამ აი სრულიად პროფესიული უსირცხვილობა ჩაიდინა და ესეთი რაღაცა თქვა, თან არა ხუმრობით, არამედ კურიერი გახსნა ამითი, რომ BBC-ს აბრევიატურაო რაღაცა საეჭვოდ ემთხვევა ბენზოციანიდსო. და აი ამაზე საპასუხოდ მერე ნენსი ვოლანდმა დადო ესეთი პოსტი, რომ რუსთავი 2 ნიშნავს რუს თავი ორიო, ხო? ანუ ესე იგი თუ მაგ ლოგიკას მივყვებითო რა. ხო და მერე აი ეს ფრაზა სრულიად უკონტექსტოდ რუსთავი 2-ის იდიოტური გაშიფვრის და იმაზე რომ ამის საპასუხო იყო ეს პოსტი, გამოდო პროპაგანდისტულმა რადიო FM 98 და რაღაცა, არ ვიცი. აი ისა ვაკა გორგილაძე და გურამ ნიკოლაიშვილი თუ რა გვარი არის ეგ პროპაგანდისტები რომ მუშაობენ მაგ რადიოზეა საუბარი და დადეს ესე პირდაპირ. და იქ ხალხს ალანძღინებენ ამ გოგოს რა. და იქ ძალიან ბევრი წერს რომ მერე ხალხი, მერე უკვირთ ხალხი რატო გვლანძღავსო და არა, არ გვიკვირს რომ ილანძღებით, იმიტომ რომ აი ესეთი შტერები ხართ, ჯერ ესეთ იდიოტობას გეტყვით რუსთავი 2, მერე მაგაზე რომ ვიღაცა გამოეხმაურება იმას ამოჭრიან კონტექსტიდან და გალანძღინებენ ხალხს. და პროპაგანდის მსხვერპლები ხართო, ქოცებიო რო გეუნებიან ადამიანები, აი ეს იგულისხმება.